წინა საარჩევნოთ გაკეთებული გარკვეული პიარ ტიპის განცხადება, იმიტომ რომ ეხა კარგად მოგეხსენებათ, რესპუბლიკური პარტია აპირებს საარჩევნოთ, რომ გარკვეულ წარმატებას მიაღწიოს. თან ის განცხადება, რომ ეხა მე ესე გავაკეთე და აწიხა ვინც მოვა იმას სხვა გააკეთოსო, ეს არ არის მინისტრის და სახელმწიფო მოხელის განცხადება. შენ თუ გონია, რომ სხვა მინისტრი შეცვლის ამ გადაწყვეტილებას და ეს არის დაუსაბუთებელი და არამყარი გადაწყვეტილება, ესეთი გადაწყვეტილება არ უნდა ყოფილიყო მიღებული. და საერთოდ მიკვირს, რომ რესპუბლიკური პარტიის წევრებს თვლიან რაღაც ძალიან დიდ პროფესიონალებად, გამოცდილ კადრებად და ძალიან ისეთ ბზენ ადამიანებად, და არა და მათი განცხადებები სულ სხვა რამეზე მეტყველებს. შენ გახსოვთ, ძალიან ესეთი ბრილიანტი შემოქმედება იყო, რა ვიცი, მე ესეთი განცხადება გააკეთა ბერძენიშვილმა, მეხუთე მუხლი საერთოდ რა თქვინაო, მაგის გარეშე შევიდეთ ნატოშიო, შემდგომში ხიდაშელის განცხადებები, რომ ძაღლები და კაცები ჭამენ ხორცო იქ პეტერბურგის ბლოკადაზე თქვა, მისი განცხადებები, რომლებიც ასევე რუსეთთან დაკავშირებით რამის დაძაბა ურთიერთობა ორ ქვეყანას შორის, ეხლა კიდევ არ შეუთანხმა არც პრემიერს, არც პრეზიდენტს, არც პარლამენტს და არავისთან შეთანხმებული არ ყოფილა ეს განცხადება. ეხლა მე ყველა თითქმის სამხედრო ექსპერტის პოზიცია მოვისმინე და იცით რა არის, შეურაცხყოფა არის, ხე ბატონმა დავითმა აღნიშნა წინა გამოსვლისას, რომ შეურაცხყოფა ასე საკითხის დაყენება, რომ ესე იგი ძალით მიყავდა თურმე აქამდე წვევამდელები. შეიძლება ვიღაცა რაღაცა პროცენტით მიდიოდა იქ ძალით, მაგრამ ესე რომ ყველა ძალით მიდიოდა, ეს იმ ბიჭების შეურაცხყოფა არის, ვინც მართლა მიდიოდნენ იმის გულისთვის, რომ იქ სამშობლოსთვის ვალე, სამშობლოს ვალი მოეხადათ. ესე არ დგას საკითხი. მე კიდე ჩვენ როდესაც რაღაცა უცხოეთის და ევროპის მაგალითებს ვიზიარებთ, ისრაელში კი არის მარტო სავალდებულო სამსახური, ძალიან ბევრი ევროპულ ქვეყნა ანაში არის სამხედრო სავალდებულო სამსახური და განსაკუთრებით ბოლო პერიოდში სადაც რომელ ქვეყნებში არ იყო სავალდებულო სამსახური, გადავიდნენ სავალდებულო სამსახურზე. ლიტვაში მოხდა ესეთი რაღაცა, საბერძნეთში არის დიდი ხანი, სადაც კი რაღაცა პრობლემა არის. ჩვენ თან ისეთ გეოპოლიტიკური ისა გვაქვს მდგომარეობა, რომ თითქმის ყოველთვის გვაქვს საფრთხე ტერიტორიული კუთხით და მე ამასთან ერთად ეხა იცით რა არის, არ შეიძლება მხოლოდ საკონტრაქტო სისტემა მასე იყოს ჯარი. სახელმწიფო შეიძლება ვერ გაწვდეს ამ საკონტრაქტო სისტემას, ამასთან ერთად რეზერვი ხო ჭირდება ქვეყანას, არა? მე აქ ითქვა შეურაცხყოფელი განცხადება კიდევ ის, რომ აი ყარაულად მიდიანო ზოგიერთებიო და ყარაულით საპატიო არის ერთ-ერთი და ერთ-ერთი ნაისახეობა ჯარში, რომ მიდიან ზოგი ყარაულში არის, ეხა იქ ბაგრამის ბაზაზე და გინაც იქ ავღანეთში ჩვენი ჯარისკაცები ბაზაზე არიან ზოგიერთი. კი ბატონ ნიკოლოზ, ამიტომ ესეც შეურაცხყოფა იყო. რომ დამატებით თქვა თქვენი მოსაზრება, ბატონ გუგა.